Paketi sinchronizacijai samušau šehodrabi gzeldeba NATO sakartvelos arsebiti paketi sinchronizacijai samušau šehodrabi sindikatebši mimdinareobs. Samušau džgupeba daqopili alliansis tsevri da partneri kveqnis 200-amde eksperti sakartvelos, tavdatsvis saministros krizisebis martvis sabtsosa da sakartvelos sasazgro politsiis tsarmadgenlebtan ertad arsebiti paketis 15 iniciativit gatvalisinebuli tavdatsvisa da usaptqvebis prioritetebis sinchronizatsiaze mshtelben. NATO საქართველოს არსებითი პაკეტის სინქრონიზაციის სამუშაო შეხვედრა უნიკალური შესაძლებლობაა. ეს არის ის, რაც აქამდე ნატოსა და საქართველოს შორის ჯერ არ მოხდარა. ეს შეხვედრა ნატო საქართველოს არსებითი პაკეტის ჯგუფსა და თავდაცვის სამინისტროს აძლევს შესაძლებლობას კოორდინაციაში იყოს მრავალ ქვეყანასთან და ორგანიზაციასთან, რათა რეფორმების განსახორციელებლად უფრო ეფექტური გეგმები შევიმუშაოთ. ჩვენ გვაქვს შესაძლებლობები ვიმუშაოთ მრავალ საკოორდინაციო საკითხზე და განსაზღვროთ მიმართულებები, რომლებიც დამატებით მხარდაჭერას საჭიროებენ. აღნიშნული სამუშაოს შედეგად ჩვენ შესაძლებლობები გვეძლება, რომ ნატო საქართველოს არსებითი პაკეტის გათვალისწინებული ინიციატივების მიზნების იმპლემენტაცია მოახდინოთ თავდაცვისა და უსაფრთხოების სექტორის რეფორმების გეგმების ღონისძიებებთან. ეს არის კიდევ ერთი ნაცარი დადასტურება იმისა, რომ დღევანდელ დღეს მნიშვნელოვანი დიდი მნიშვნელობა ენიჭება უწყებათა შორის კოორდინაციასა და თანამშრომლობას.